წარმოიდგინეთ, ყოველ დილას თქვენ გვერდით იღვიძებს, თქვენთან ერთად იძინებს, ისმენს თითოეულ მოთხოვნას და მათ უპრობლემოდ ასრულებს. ხმამაღლა წეულმა მუსიკამ შეგაწუხათ, მომენტალურად დაუწევს. ხვდება როდის აპირებთ საუბარს და მთელი გულისყურით მოსასმენადაც მზადაა. ასე გამოიყურება იდეალური ქმრის სურათი, თუმცა ვწუხვართ, რომ ასეთი კაცები არ არსებობენ. ჩვენ ამჟამად მამრობით სქესზე კი არა, Samsung Galaxy 3-ზე მოგიყვებით. Android smartphone უკვე საქართველოშია. შესაბამისად, უახლესი ტექნიკური მიღწევების მოყვარულებს კიდევ ერთი ვნების ობიექტი გამოუჩნდათ. ძალიან კარგი მონიტორი აქვს, HD Super AMOLED-ი. მაგალითად, როდესაც კითხულობ მესიჯს, შეგიძლია მიიტანო ტელეფონი ყურთან და დარეკოს მეგობართან. Smart Stay ფუნქცია. ის გრძნობს შენ უყურებ მას თუ არა. როდესაც დახუჭავ თვალებს, ის იძინებს შენთან ერთად. No, actually this phone is for everybody. პრინციპში ეს ტელეფონი ყველა ტიპის ადამიანისთვისაა, ბავშვებისთვისაც, მოზრდილებისთვისაც და ხანში შესულთათვისაც. სმარტფონი ყველასათვის შეიქმნა და არა ერთი კონკრეტული სეგმენტისთვის. Specific range of the people. ის ახორციელებს თქვენს ნებისმიერ ახირებას. აქვს უსწრაფესი კამერა, მესიჯის წერისას კი თუ უცებ მისი ადრესატისათვის დარეკვა მოგესურვათ, ტელეფონის ყურთან მიტანა აღარ დაგჭირდებათ. არავითარი ნომრის მოძიებები და მისთანანი. მოკლედ სრულიად ამართლებს სახელს, ჭკვიანი და ყოვლად ადამიანური ტელეფონია. Samsung Galaxy S3 მსოფლიოში გაყიდვაში მაისში ჩაეშვა. საქართველო კი მისით აღფრთოვანებულთა რიცხვს ახლახან შეუერთდა. სმარტფონის პირველი მფლობელი სამორი ბალდე გახდა. რომ არ ეჩუქებინათ ასეთ ტელეფონს ალბათ არ ვიყიდიდი, ხო, მაგრამ ძალიან საინტერესოა. ისე მგონია რომ ძალიან რაღაც ფაქიზად უნდა მოვეპყრო ამ ტელეფონს, ალბათ შეჩვეული არ ვარ, ცოტა უხეშ მოწყობილობებს ვარ შეჩვეული. თუ კი ტელეფონის მინუსები გაინტერესებთ, გეტყვით, რომ სამწუხაროდ მის ფუნქციებში ჩაისა და ყავის მოდუღება და საწოლში მირთმევა არ შედის. მენიუს კარგად შესწავლის შემდეგ კი შეიძლება იმაზეც კი დაფიქრდეთ. ხომ არ ღირს მამრობითი სქესის წარმომადგენლები სამხრეთ კორეულ კომპანია Samsung-ს ჩავაბაროთ სულ რამდენიმე კვირით. დაგვიჯერეთ მათ ძალიან ბევრ და საინტერესო ფუნქციას დაამატებდნენ. Samsung Galaxy S3. Designed for humans.